Dacă საქართველო Black Sea Arena, uretați hrameti, îți lisi sezon sa americului musicalului bandis Black Sea, Black Eyed Peas concertit Gaxnis. Și e cu atât și concerti, check in Georgia Sparglep și Gai Marteba Gremis, e cu si Gildo sunt plobele americului bandis Sakartvelos, te cu smet iunie stumbreba. Black Eyed Peas Black Sea Arenas oriatas hrameti წლის სეზონს გახსნის. 24 წლის ამერიკული მუსიკალური ბენდის დისკოგრაფია გრამის 6 ჯილდოსა და 76 მილიონამდე გაყიდულ ჩანაწერს ითვლის. საქართველოს Black Eyed Peas ბოლო ალბომის ტურნეს ფარგლებში ეწვევა. Ამჯერად Black Eyed Peas-ი ფერგის გარეშე იქნება წარმოდგენილი, რადგანაც ფერგიმ ჯგუფი ოფიციალურად 2017 წელს დატოვა და აღარ არის ის მათ შემადგენლობაში. Თუმცა ყველას რაც აინტერესებს ალბათ ის არის, რომ რამდენად იქნება თუ არა ის სიმღერები, რომლებიც ფერგისთან ერთად შესრულდა და კი, რა თქმა უნდა, გიდასტურებთ, რომ ძალიან ბევრი ჰიტი იქნება ფერგის დროინდელი შესრულებული ახალი ვოკალისტის მეშვეობით. Muzicauri experimentabit gamarčeuli, ჯგუფი თავდაპირველად მელომანებმა hip-hop muzikit შეიყვარეს. Მოგვიანებით მათი შემოქმედება მნიშვნელოვნად შეიცვალა. Hip-hop ჯგუფის დამაარსებელი და წევრი Will I Am-ია. Წარმატებული პროდიუსერის რანგში ის მუშაობდა ისეთ მუსიკოსებთან, როგორებიც არიან Michael Jackson-ი, David Guetta, Rihanna და სხვები. ასევე არის ბრიტანული Voices-ის მწვრთნელი. Let's get it started, hitma bands. Პირველი გრამის ჯილდო მოუტანა ნომინაციაში საუკეთესო რეპ შესრულება. Ეს იყო ფერგისთან ერთად ჩაწერილი Black Eyed Peas-ის პირველი ალბომი. 11 მილიონი გაყიდული ეგზემპლარით და გრემის 6 ნომინაციით ზი. And არა მხოლოდ Black Eyed Peas-ის, არამედ ბოლო წლების ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ალბომი გახდა. Solo კარიერის გამო ფერგის ჯგუფიდან წასვლის შემდეგ ახალი ალბომი მის გარეშე ჩაიწერა. Და შეეხება ბილეთის ფასებს, გვეცადეთ, რომ მაქსიმალურად ხელმისაწვდომი ყოფილიყო ყველასთვის და ამიტომ ბილეთის ფასი დაიწყება 50 ლარიდან და ნუ ბილეთები უკვე 250 ლარიც იქნება, მაგრამ ამ სპექტრში 50-დან 250-მდე თითქმის ყველა კატეგორიის ფასი იქნება გაყიდვაში. Black Eyed Peas-ის კონცერტი ყველა ცნობილი ჰიტის შესრულებით საათსა და 45 წუთს გაგრძელდება. Black Sea Arena-ის ახალი მუსიკალური სეზონი მთელი ზაფხულის განმავლობაში მისი ახალი ხელმძღვანელის თქმით ჟანრობრივად გამორჩეული იქნება. თუ ვინ იქნება მომდენო სტუმარი, მისი ვინაობა ოფიციალურ საიტსა და Facebook გვერდზე ერთ კვირაში დასახელდება. Ერთი თვე არაც აქტიურად მუშაობა დაიწყეთ. მოახერხეთ ის, რომ წელს აბსოლუტურად თითქმის ყველა კატეგორიის მენელისტვის იქნება საინტერესო პროგრამა. დაწყებული პოპ მუსიკით, დამთავრებული ოპერით და შუაში როკ კონცერტებით. საქართველოში ყველაზე დიდი საკონცერტო არენის კარი შავი ზღვის სანაპიროზე მელომანებისთვის 16 ივნისიდან გაიგება.